ზე ნებისმიერი სასტუმროს აშენება კლიანად ფაროს და ემიტერო მისიც არ ქონდა რა ქვია ინტერნეტ ფერადზე შავსიანად გამოჩდებოდა. მე მოვიწოდებ ზუგდიდელ საზოგადოებას იმ უხუცეს ზუგდიდლებს, რომელსაც ჰქონდა სამართლიანი პრეტენზია მაშინდელ ხელისუფლებასთან, არ დაზიანებულიყო ზუგდიდის ისტორიული ხედი. დღეს დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, რადგან აუქციონი არის უკვე დაწყებული და 27 ოქტომბერს ის დასრულდება. ჩვენ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ ფრაქციის დამოკიდებულებას, რომ ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ ინვესტიციას, თუმცა ეს ინვესტიცია არ უნდა ხდებოდეს ქალაქის ისტორიული იერსახის დამახინჯების ფონზე. იმის აქეთ შემოვიდეს და აქეთ არის ეს ტერიტორია. ეს არის დაგეგმილი და ამაზე დაგხვდა ჩვენ ქალაქის მაშინ გაკეთდეს ისე საზოგადოება ზუგდიდელი დაეთანხმება ამ პროექტის განხორციელებას იმ შემთხვევაში თუ დადიანების მუზეუმი, ბოტანიკური ბაღი და ბულვარი და ის გათვალისწინებული სასტუმრო ერთ არქიტექტურულ კომპლექსში თუ იქნება განხილული. რაც შეეხება განვითარებას ამ ტერიტორიისას, აუცილებლად პროფესიონალები უნდა შეიკრიბნენ, შესაბამისი განშემის რეგულირების გეგმა უნდა შედგეს და ეს ყველაფერი უნდა დამტკიცდეს ქალაქის აკრებულოზე. ისე ამ გადაწყვეტილების მიღება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება.